ერთიან ეროვნული გამოცდების მიმდინარეობას გამოეხმარა განათლების მინისტრი თამარ სანიკიძის თქმით, გამოცდები ექსცესების გარეშე მიმდინარეობს ქვეყნის მასშტაბით. დღეს დაიწყო უკვე ეროვნული გამოცდები, ერთიანი ეროვნული გამოცდები მიმდინარეობს ქართულ ენასა და ლიტერატურაში. გამოცდები დამთავრდება 16 ივლისს და მე მინდა ყველა აბიტურიენტს უსურვო წარმატება. რამდენადაც ინფორმაცია მაქვს, ყველაფერი ნორმალურად მიმდინარეობს და ექსცესებს ადგილი არ აქვს, თუმცა მეც შიგადაშიგ მივალ და თვითონ გავაკონტროლე, ფიქრობ რომ მიმდინარეობს პროცესები.